კონტროლის პალატის ახალ როლსა და ურთიერთობებზე მსჯელობენ ამ წუთებში რედისონში. საგანგებო სემინარში უცხოელი ექსპერტები მონაწილეობენ და ქართულ სპეციალისტებს ევროპულ გამოცდილებას უზიარებენ. ახალი სტრატეგიის მიხედვით პარლამენტის შესაბამისმა კომიტეტებმა უფრო მეტი მონიტორინგი უნდა განახორციელონ კონტროლის პალატის რევიზიის შედეგების აღსრულებაზე. Ამთავრების ეტაპზე მნიშვნელოვანი არის, რომ საბჭოური რევიზორული სადამსჯელო სისტემიდან კონტროლის პალატა გადადის აუდიტორული ფუნქციების მატარებელ ორგანიზაციად ყალიბდება. აქედან გამომდინარე მნიშვნელოვანი ის გამოცდილება, რომელიც სხვადასხვა ევროპულ ქვეყნებში არის დაგროვილი ამ კუთხით და აქედან გამომდინარე დღეს სწორედ კონფერენციაზე ხდება ამის ყველაფრის გაზიარება. როგორც კონტროლის პალატას ჭირდება პარლამენტის პოლიტიკური მხარდაჭერა და კონტროლის პალატის მიერ მომზადებული აუდიტორული აქტების პრაქტიკული რეალიზაცია პარლამენტის მხრიდან, ასევე პარლამენტს ჭირდება საპარლამენტო კონტროლის განხორციელებისათვის ქმედითი კონტროლის პალატა. აქედან გამომდინარე ინტერესი, საერთო ინტერესი ორივე ინსტიტუტისთვის ცხადი არის. შესაბამისად, ახალი რეალიების გათვალისწინებით უნდა მოხდეს ახალი თამაშის წესების, ახალი ტრადიციების დამკვიდრება.